ianuarie, საქართველოს 193.393 საერთაშორისო მოგზაური ეწვია ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით. Akedan turisti iqo 163615 adamiani 2019 წელთან შედარებით კლება 46.9% ამ თავრობა ოპტიმიზმს მაინც ინარჩუნებს და ირწმუნება რომ ტურიზმის ინდუსტრიის აღდგენის ძალიან პოზიტიური დინამიკა შენარჩუნდება მომდევნო პერიოდში კერძო სექტორის თქმით მოგზაურების მნიშვნელოვანი ნაწილი ტრაილერის მძღოლები და ის საქმიანი ადამიანები არიან რომლებიც საქართველოში სხვადასხვა ღონისძიებაზე დასასწრებად ჩამოდიან გიგა ბენია გვერდება დეტალებით გიგა რამდენად აჩვენებს ტურიზმი ოპტიმიზმს urat აღდგენის ნიშნებს ჩვენ რეალურად ბოლო ორი წლის განმავლობაში უყურებთ რომ ტურიზმის აღდგენის დინამიკა ისეთი არ არის როგორსაც უნდა ველოდეთ. Ana zustat ერთი წელი გავიდა მას შემდეგ რაც ქვეყანაში რეგულარული საჰაერო მიმოსვლა აღდგა თუმცა მოლოდინი რომ სექტორი გასულ წელს 60%-ით აღდგებოდა ვერ გამართლა რთული ეპიდემიოლოგიური ვითარება არის ერთ-ერთი ხელისშემშლელი ფაქტორი რის გამოც ტურისტების რაოდენობა ვერ იზრდება ისე როგორც საჭიროა რაც შეეხება მიმდინარე წელს იანვარში საქართველოში 193.393 საერთაშორისო მოგზაური შემოვიდა საიდანაც რომელიც უფრო სწორად 52.3% procentit naklebia 2019 წელთან შედარებით, ხოლო 471% მეტია 2021 წელთან შედარებით. Სანამ უშუალო შემდეგ გრაფიკაზე გადავალთ, გეტყვით რომ 471%-იანი მატება განპირობებულია იმით, რომ გასული წლის იანვარში ფრენები არ ხორციელდებოდა, ქვეყანა კი ჩაკეტილი იყო. Რაც შეეხება იმ ადამიანებს, ანუ საერთაშორისო მოგზაურებს შორის რამდენი იყო ტურისტი? 163615 იყო ტურისტი ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით, რაც 46.5%-ით ნაკლებია 2019 წელთან შედარებით და ზრდა ამ შემთხვევაში არის 53%, 2021 წელთან შედარებით 456%-იანი ზრდა. ახლა გადავიდეთ უკვე ერთ-ერთ მნიშვნელოვან ნაწილზე, იმ ქვეყნებზე, საიდანაც ყველაზე მეტი საერთაშორისო მოგზაური ჩამოვიდა საქართველოში. ესენია თურქეთი, რუსეთი, ნუ საქართველო ამ შემთხვევაში არარეზიდენტი, სომხეთი, უკრაინა, ისრაელი, აზერბაიჯანი, ყაზახეთი, საუდის არაბეთი ეთი ირანი. ჩვენ ვხედავთ რომ პირველ ადგილს ამჯერად არა რუსეთი, არამედ თურქეთი ინარჩუნებს, თუმცა ბიზნესის თქმით აღნიშნული არ ნიშნავს იმას, რომ საქართველოს თურქი ტურისტებისთვის საინტერესოა. მათი თქმით მეზობელი ქვეყნიდან ტრაილერის მძღოლები, საქმიანი ვიზიტორები და ღონისძებებზე დამსწრე ადამიანები ჩამოდიან. ჩამოდიან საქართველოს მოქალაქეებიც, რომლებსაც თურქული პასპორტები აქვთ. როგორც კერძო სექტორი აღნიშნავს, მთავარი წილი ტურიზმის სექტორში მაინც სამწუხაროდ რუსეთს უჭირავს. Turkebit savse sasturoebi ginakhavt ar satkhilamuro trasebi ianuarshi ara ese igi es qvelaperi khteba batumshi khalkhi flops konebas chamudian biznesze droebit matchori zalya bevri kartveli romsats ukve pasporti ak ase rom bevri ramia konferentsiebi turkebi tavian konferentsiebs khshirat sakartvelos territorieze martaven imito rom iafia mokherkhebulia garemositsvlia bevri ramia ასე რომ ჩანაცვლებაზე ლაპარაკი ზედმეტია და ტექნიკურადაც შეუძლებელი ახლა რეალურად თურქეთს ამწუთას განსაკუთრებული მოთხოვნა არც ერთი ტურიზმის თვალსაზრისით საქართველოს მიმართ არ აქვს. Როგორც ტურიზმის სექტორი წარმომადგენლები აღნიშნავენ, როგორი რისხვები არ უნდა დაიწეროს დღეს დარგი რთული ვითარების წინაშეა. მთავარი ფაქტორი ეპიდემიოლოგიური ვითარება და აცილთა დაბალი მაჩვენებელია. Როგორც ბიზნესი აღნიშნავს, ტურისტული ჯავშნები ხშირ შემთხვევაში იმიტომ უქმდება, რომ საქართველოში არსებული ეპიციტუაციით უცხოელები შეშფოთებულები არიან. ტურიზმის აღდგენას პანდემიის დასრულებამდე კერძო სექტორი არ ელოდება. ბიზნესის პესიმისტური განწყობის პარალელურად ოპტიმისტური მოლოდინები აქვს მთავრობას. ეკონომიკის მინისტრის ადგილე მარიამ ქრივიშვილი აღნიშნავს, რომ ტურიზმის ინდუსტრიის აღდგენის ძალიან პოზიტიური დინამიკა გვაქვს. Რა თქმა უნდა, ყველა ის ღონისძიება, მარკეტინგული კამპანია თუ აქტივობა, რასაც საქართველოს მთავრობა კერძო სექტორთან ერთად არაერთ საერთაშორისო სტრატეგიულ სამიზნე ქვეყანაში ანხორციელებდა და ანხორციელებს, აისახება პირდაპირ პროპორციულად იმ წარმატებულ შედეგებზე, რომელსაც დღეს ჩვენ ხედავთ ტურიზმის აღდგენის დინამიკაში. და ეს, რა თქმა უნდა, ხელშეუწყობს ტურისტული ვიზიტების ზრდას ჩვენს ქვეყანაში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ძალიან დიდ წვლილს შეიტანს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის გაძლიერებაში და ახალი სამუშაო ადგილების შექმნაში. Pandemia დასრულდება საქართველოში ველოდებით ტურიზმის ბუმს და ძალიან სწრაფად უნდა მოემზადოთ ამ პროცესს უკვე უნდა ემზადებოდეთ ამ ტურიზმის ბუმის სამასპინძლოდ არ უნდა დაგვემართოს ის დაგვემართა შარშან ივლისის წეში საქართველოში რეალურად ტურისტების რაოდენობა
იყო ძალიან მაღალი, თითქმის თვის დაბრუნებული 75% შეადგინა. შესაბამისად, ჩვენ არ ვიყავთ ჩართან ივლისის დათანხმების მისაღებად. Რაც შეეხება გასულ წელს, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ცნობით 2021 წლის 12 თვეში ქვეყანაში 1,577,463 ტურისტული ვიზიტი შედგა. პანდემიამდელ 2019 წელთან შედარებით ვიზიტების 31%-ია აღდგენილი. 2020-დან შედარებით კი ზრდა 45%-ია. Madloba Giga, Giga Beniam, Gagwatsna Turo, Gori, Turizmis Dinamika, Daram Denada, Chenebs, Turizmi, Aghdgenis, Nishnebs.